ჩვეთარეთად ახლა იმყოფება და დღის ამბების კითხვებს უპასუხებს ლეიბორისტული პარტიის პოლიტიკური მდივანი გიორგი გუგავა. ბატონ გიორგი, მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს ეთერში. პირველ რიგში გვითხარით ოპოზიციის გეგმების შესახებ. ლეიბორისტულ პარტიაში არაერთხელ შეიკრიბნენ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები, გაიმართა არაერთი დისკუსია ოპოზიციური სპექტრს შორის, როგორია ოპოზიციის სამომავლო გეგმები, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ. საკონსულტაციო საბჭოს ოპოზიციური, აი მართლაც უპრეცედენტო დიდი ერთობის დღევანდელი განხილვის საკითხი იქნება ხვალ პარლამენტის წინ ფართომასშტაბიანი აქციის ორგანიზება, მისი წარმართვა, რაც შეეხება შეთანხმებას, თავარზე შეთანხმება მიღწეულია. ეს არის აფირისტი, საერთაშორისო აფირისტი გაქნილი ივანიშვილის ხელისუფლებიდან ჩამოცილება რიგ გარეშე პროპორციული არჩევნებით. აი ამ თავარზე არის შეთანხმება მიღწეული, დანარჩენი გადის დეტალები, ხდება შეთანხმება, როგორ უნდა წარიმართოს ეს პროცესი და როგორ უნდა იქნეს მიღწეული მთავარ მიზანს, რომ აღსრულდეს ქართველი ხალხის ნება და ის დანაშაულებრივი ოლიგარქიული რეჟიმი, რომელმაც ჩვენ თვალწინ დადგა დარეხარისხის მოდევილები თითქოს და როგორ შეეწინააღმდეგა და აუჯანყდა თურმე ივანიშვილის საკუთარი ზებრები. ეს უფრო დასაჯერებელია ვიდრე ის, რაც გაითამაშეს, როგორ გადააგდეს საერთაშორისო საზოგადოება, გადააგდეს ქართველი ხალხი, პოლიტიკური პარტიები, სრულიად დუნია, იმასთან დაკავშირებით, როდესაც დაპირდა პროპორციულ არჩევნებს, რომელიც იყო გზა იმისა, სამართლიანი არჩევნებით მომხდარიყო არსებული რეჟიმის შეცვლა. ეს გზაც მოჭრა ივანიშვილმა, ამიტომ საჭირო არის ერთიანობა, ფართოსაზოგადოების ჩართულობა და ჩვენ დარწმუნებული ვართ, უპრეცედენტოდ ფართომასშტაბიანი იქნება აქციები და ამ აქციებით შესაძლებელი იქნება არსებული რეჟიმის დამთავრება. ბატონ გიორგი, როგორ უნდა წარიმართოს ეს პროცესები? თქვენ საუბრობდით სამომავლო გეგმების შესახებ, თუმცა ჩვენ დღეს მოვისმინეთ ქართული ოცნების ლიდერების განცხადებები. ისინი გეუბნებიან თქვენს უარს, თქვენს მოთხოვნას ეუბნებიან უარს. როგორ ფიქრობთ მოვლენების განვითარებას? თქვენ დაანონსებული გაქვთ ფართომასშტაბიანი აქცია ხვალ პარლამენტის წინ 3 საათზე, თუმცა საინტერესოა, ჩვენ უკვე ვიცით ქართული ოცნების პასუხი, მათი პასუხი არის არა. ამ შემთხვევაში ოპოზიციას რა გეგმები აქვს? ხო, ზოგიერთი ქართული ოცნების წარმომადგენელი განცხადებებს კი არ უნდა აკეთებდეს კონსტიტუციურ საკითხებზე, პოლიტიკურ საკითხებზე, არამედ ფსიქიატრთან უნდა მიყავდეთ კონსულტაციებზე. აბიგულ კოზა უნდა გამოუწერო, რომ დამშვიდნენ. სწორედ მათმა ასეთმა თავხედურმა უტიფარმა განცხადებებმა, ქმედებებმა მიიყვანა აღშფოთებამდე მთელი საზოგადოება, რომელსაც ბუნებრივია მათ ავალებს მათი უფროსი, მათი ბელადი ივანიშვილი, და სწორედ ამან გამოიწვია, მათმა ესეთმა ქმედებებმა გამოიწვია ის კრიზისი, უპირველეს ყოვლისა პოლიტიკური კრიზისი, ხოლო ეკონომიკური, სოციალური, სამართლებრივი კრიზის დიდი ხანი ამ ქვეყანაში არის დამდგარი. ოპოზიციას აქვს უდეს პასუხისგებლობა წარმართოს პროცესები სწორედ ისე, რათა მაქსიმალური ძალისხმევა იქნეს მიღწეული არსებული რეჟიმის. ოპოზიციის დღისასრიგით ვერ ვიმოქმედებთ ეს ლიდერები კარნახებენო საუბრობენ ქართულში, ბატონ გიორგი. ბატონო, ოპონენტები ვერ გვიკარნახებენო პოლიტიკურ დღისასრიგში? ასე ამბობდა, ოცნებაში ამბობენ. ასე ამბობდა კობახიძე, გვახსოვს ჩვენ, როდესაც ებღაუჭებოდა და არაპირებდა პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელს, შელეოდა, მაგრამ ნახეთ როგორ დამთავრდა ეს პროცესი. აქედან გამომდინარე, რადგანაც ისინი ასე უტიფრად იქცევიან, გამოწვევა გამოგზავნილია მთელი საზოგადოებისათვის, მათ შორის საერთაშორისო საზოგადოებისათვის, ყველა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიებისათვის და მათმა ისეთმა უტიფარმა ქმედებებმა, თქვენ ნახეთ როგორ ერთი იდეის ირგვლივ გაერთიანა აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც მზად არის დადგეს ერთად და მიაღწიოს სამართლიან არჩევნებს, რათა მოხდეს ამ ხელისუფლების მართველობიდან ჩამოცილება. და სწორედ ესე იქნება თავად მათი სიტყვები, მათი უტიფარი ქმედებები იქნება მაპროვოცირებელი იმისა, რომ ამ ბრძოლაში ჩართული იყოს საზოგადოების აბსოლუტურად უდიდესი ფენა. მადლობა. პირდაპირ ეთერში საუბრობდა ლეიბორისტული პარტიის პოლიტიკური მდივანი გიორგი გუგავა.